ქუთაისი გეგუთი საკული ბაშიანეთი საავტომობილო გზის 2 კილომეტრნახევრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. სამუშაოს საავტომობილო გზების დეპარტამენტი ახორციელებს. ამ ეტაპზე ასფალტ-ბეტონის საფარი იგება. პროექტის ფარგლებში ეზოში შესასვლელების, ავტობუსების გაჩერების, საგზაო ნიშნების მოწყობისა და სავალი ნაწილის მონიშნვის სამუშაოებია დაგეგმილი. ეს გზა ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ადგილობრივ მოსახლეობას აკავშირებს ავტობანთან, კერძოდ კი ქუთაისის შემოვლითის მონაკვეთთან და მეორეს მხრივ წელსვე უკვე ვიწყებთ ქუთაისთან დამაკავშირებელი გზის მთლიანად რეაბილიტაციას ნიკიას ქუჩის ჩათვლით. დაიწყო ქუთაისი გეგუთი საყულია ბაშის 2 კილომეტრნახევრიანი მონაკვეთის სარეაბილიტაციო სამუშაოები, როგორც ხედავთ, უკვე ასფალტის დაგების სამუშაოები მიმდინარეობს. ობიექტის ღირებულება დაახლოებით მილიონ ლარს შეადგენს და მასზე სამუშაოები დაახლოებით მაისის თვის ბოლოს დასრულდება.